ამომრჩეველთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის სახელმწიფო კომისია საკუთარ ვებგვერდზე დღეიდან იმ ამომრჩეველთა სიას გამოაქვეყნებს, რომლებიც 2009 წელს რეგისტრაციის მისამართიდან მოხსნის, გამო სამოქალაქო რეესტრმა ამომრჩეველთა სიიდან ამოიღო. კომისიის თავმჯდომარე მამუკა კაციტაძის თქმით, ასეთი 78714 მოქალაქეა და ისინი კომისიის გადაწყვეტილებით ამომრჩეველთა ერთიან სიაში ისევ შეიყვანეს. კონკრეტულ პიროვნებებს შეუძლიათ მოძებნონ საკუთარი თავი პირადი ნომრით და გვარით და გარგზავნონ დადასტურებული ინფორმაცია, რომ ის აქტიური ამომრჩეველია. კომისიაში აცხადებენ, რომ ცესკომ უკვე დაიწყო საუბნო-საარჩევნო კომისიებისთვის კედლის სიების დაბეჭდვა. მე როგორ ვარ?